შედუღების პროცესიც, აი ეს ნახეთ, ხო, ჩვენი რა მოგვონებაა device-ი 1 2 3 4 5 და 6 სტიკი უნდა შევადუღოთ. კაი ბიჭები ვიქნებით, რა იცი, ნახოთ. თანამოსობაში ეს პირველი შედუღებულია. თანამოსობაში აი ეს პირველი უნდა შევადუღოთ, აი ეს მეორე, ეს ზემოთ, ამის თავზე. ამის თავზე. არა? ნახოთ. რა გამოგვივა? რა თუ არა მაგარი ბიჭები. გავაჩ. გავიდა. ესე არის საქმე. 1 2, კიდე შეგვიძლია ეს, აი ესეთი, ამას ქვია დაგონკა გაცხელებულზე და წვეთს შეკრავს. მშვენიერი. შესაბამისად საბოლოო ჟამს გამოდის აი ეგეთი სტიკები, ხო? რა კაია, ხო? სამუშაო პროცესში აგერ ბატონო, ხო? რაღაცა ძალიან გაინტერესებთ ხოლმე, აი, ჯერჯერობით მერე საბოლოო ჟამს კიდე იქნება საერთო ვიდეო, კომბინირებული საქვაბი როგორც ყოველთვის. ხო, სპილენძის სისტემა და აი ეს ბოლოს რაც იყო ნაჩვენები, აი ეს ხო, მიმართულება ხო, წარმოიდგინეთ, ანუ აი ერთ აქ დაშორება არის 5 მილიმეტრი, რომ გაცხელებულზე, უფრო სწორად შედუღებულზე მეორე სტიკი შეადუღო ისე, რომ ეს არსებული სტიკი აღარ გაირვის მეორე. იგივენაირად აი ხო, მაგიტომაცაა საინტერესო გამოწვევა, ხო? პრეს სისტემები არის ხო, ეგრეთ წოდებული უჟანგავისაც და სპილენძისაც, მაგრამ იქ აპარატი აკეთებს ხო თქვენს მაგივრად ყველაფერს. აი გამოწვევა არის იმისა, რომ ადამიანს აბა ხო, რამდენი ეგრეთ წოდებული სტიკია, ხო, შედუღება. 300, 350, 400 სტიკი არის პროექტებში არის 500, 600 სტიკი გვაქვს გადასამელი, ხო, შედუღებით, ხო, აპარატით. აი, ასეთი, ხო? აი ეს ხელით გვაქვს და აი ეს, ხო, აი ეს სამი ოფცია არის, აი, პრინციპში ძირითადი კი ბატონო, აი, სამი, ხო, ეგრეთ წოდებული ფლუზი, კალა, შემცველობით აუცილებლად უნდა იყოს დაშვებით, ხო? დაშვებით, ის არის კლასიფიკაცია, რომელიც დაიშვება.